Miriam, როგორ ფიქრობ? Ai, რატომ ხდება ისე, რომ ზოგი მდიდარია და ზოგი ღარიბი? Მდიდრები მუშაობენ. Უჩი რომ მუშაობენ და ბევრ ფულს იღებენ. Მაგრამ ღარიბები შრომობენ რა და დანგრეული აქვთ უხნა რამე ისეთი სკამები არ აქვთ და რა ვიცი. Ეგეთი ძალიან ღარიბები არიან. Ai თქვენზე როგორ შეიძლება რომ ვთქვათ? თქვენ როგორები ხართ? Ღარიბები ვართ და სკამებიც არ გვაქვს. Ყველაზე მეტად ვინ გიყვარს? Და რატო? მე ყველაზე მეტად мама და რუსი მასწავლებელი მიყვარს და თქვენც. გაიხარე. Და რატო? Იმიტომ რომ რუსი მასწავლებელი მასწავლის გაკვეთილებს მეხმარება, მომაჭები მივლის და შრომობს და თქვენ კიდე რა მეხმარებით? Ვირიან, აი შენი ყველაზე კარგი მეგობარი ვინ არის? ჩემი კლასელები არიან. კარგი მეგობრები. Რას ნიშნავს, რომ საუკეთესო მეგობარი ხარ? საუკეთესო მეგობარი იმას ნიშნავს, რომ ყველაფერში ეხმარები და გვერდში უდგები. საქართველო გიყვარს? დიახ, ძალიან. იმიტომ უყვარს, რომ საქართველო ჩვენთვის უბრძოლს და თავს იკლავს, რომ დაგვიცვას ჩვენ. მე რო გავიზრდები, ჯარში უნდა ვიმუშაო. რო დაუცოს სამშობლო. გაქვს 100,000 ლარი. რას იყიდილი? ვის რასაჩუქარს გაუკეთებდი და ვის არ გაუკეთებდი? მე ბოროტ ადამიანებს არ გაუკეთებდი საჩუქარს. კეთილას უფრო მეტად დავეხმარებოდი. რასაც მოითხოვდნენ, იმას უყიდიდი. შენთვის რას იყიდიდი? ჩემთვის? შენი ოჯახისთვის, მამა? ჩემი ოჯახისთვის მანქანას ვიყიდიდი, სახლის პროდუქტებს ვიყიდიდი. თუ ეხლა პატარა უქნებდა, ეხლა 100,000 ლარი მექნებოდა, ჩემთვის ვიყიდიდი ელექტროსკუტერს. ყველაზე ძლიერი ვინ არის თქვენ კლასში? მე და ჩემი მეგობარი ლუკა ქვია, მეორე უბანზე ცხოვრობს. შენ რომელ ადგილზე ხარ? მე? ჯგუფში? მე ჩემ კლასელ ძლიერეში. მეორე. რატო? ჩემი ძმაკაცე ხელის გადაწევაში მერევა. აი ესეც ვერ მერევა. ხანდახან მეუწევ, ხანდახან ეს მიწევს. და რატო ხარ ასეთი ძლიერი, როგორ ფიქრობ? მე ჯიუდოზე დავდივარ და იქ ვაჭიშობ. რამდენად მნიშვნელოვანია სპორტი ბიჭისთვის? სპორტი იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ დიდობაში დაგჭირდება პატარობაში რომ ისწავლო, ვაჭიშო. დიდობაში რომ ვიღაცა რომ საცემლად გამოიწევს და თან აღარ მოვა შენთან საცემლად. წარმოიდგინე რომ ვიღაცა საცემლად მოდის შენთან. როგორი რეაქცია გექნება? ჩემთან ვიღაცა საცემლად რომ მოდის, მივიდოდი და ვეჩხუბებოდი, რა გინდა ჩემგან მეთქი, რა მე დაგიშავე მეთქი. ანუ ჯერ სიტყვებით ეტყოდი, ხო? ია, და მე თუ გამოეწავა, მე ეს გავიწევზე და დავკრავდი. აა, გინდა სხვა ქვეყანაში ცხოვრო? სადაც დავებოდი, იქ უნდა ვიცხოვრო. ხანდახან წავალ. სად, რომელ ქვეყანაში? ქვეყანა? ამერიკაში მგონი. ამერიკა. გაინტერესებს, როგორია? დიახ. ამაყობ რო ქართველი ხარ? დიახ. როგორ ფიქრობ? სად მოხდებიან ადამიანები სიკვდილის შემდეგ? ზეცაში უფალთან. როგორია? სამოთხეში. მე არ ვიცი სამოთხე. სამოთხე ვიცი, რომ თეთრი და ლამაზია ადგილია, მაგრამ მე არ ვიცი რომ მოკვდები. დიდი ხნის მერე რომ მოკვდები, მერე აწავალ. ეკლესიაში ხარ ნამყოფი? დიახ. სამებობის ეკლესიაში და აქაც წირვაზე. და შენ რო გაიზრდები, დიდარი იქნები თუ ღარიბი? თუ ვიმუშაო, დიდარი ვიქნები და თუ მარტო აქ სოფელში ვიმუშაო და მცირე ხელფასო მოგწევენ, მასე ვერაფერს ვერ გავხდები. შენ საცხოვრობ რა ქვია ამ ადგილს? ამ ადგილს ქვია კახეთი, ყვალის რაიონი, სოფელ ახალსოფელი. ყველაზე ლამაზი ადგილი რა არის თქვენ სოფელში? ყველაზე ლამაზი ადგილი ღოლოიანია. ძალიან ლამაზი და ბუნებაა.
ფიჭვები და ნაძვებით არის გარშემოკრული. ყველაზე კარგი მამა როგორი უნდა იყოს? შენი აზრით. ყველაზე მაგარი მამა ისეთი უნდა იყოს, რომ შვილს რო უვლიდეს და არაფერი რო არ მოსროდეს. საუკეთესო დედა როგორი უნდა იყოს? საქმის მოყვარე და შვილის მოვლა რომ უნდოდეს. კიდე საქმის გაკეთება უნდა იცოდეს და სულ უნდა უვლიდეს დედა. ბედნიერება რა არის შენთვის? ბედნიერება ჩემთვის არის, რომ აი რო გაგახარებენ და ბედნიერი ხარ. აი მაგალითად თქვენ რომ მომიტანეთ ცენოვის თანამშრომელმა რომ მომიტანა ველოსიპედი, პლანშეტი და კიდეობის კიმანო. მაშინ იგზენი თავი ბედნიერად. დიახ. აი ყველგან წავალ ველოსიპედით, სადაც მომინდებო. მოეკატავებ. თავს მოვაწონებ. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.